თეგეტა მოტორსისთვის გარემოს დაცვა საქმიანობის განუყოფელი ნაწილია. ჩვენ ვიაზრებთ ჩვენ წილ პასუხისმგებლობასა და გავლენებს და მუდმივ რეჟიმში გაგვაქვს საავტომობილო ნარჩენები იმისათვის, რომ მოხდეს მათი რეგლამენტის შესაბამისად გადამუშავება და მათთვის ახალი სიცოცხლის მიცემა. ნარჩენების გადამუშავების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით დავიწყეთ ახალი კამპანია არ გადაყარო, ჩააბარე, რომლის ფარგლებშიც ნებისმიერ მოქალაქეს აქვს შესაძლებლობა, რომ თეგეტა მოტორსისა და თეგეტა გრინ პლანეტის ჩაბარების პუნქტში მოიტანონ საავტომობილო ნარჩენები. ესენია აკუმულატორები, საბურავები, ზეთები. ჩვენი მიზანი ამ კამპანიის ფარგლებში იყო ის, რომ მწვანე დღეების ფარგლებში ნებისმიერი მოქალაქისთვის მიგვეცა შესაძლებლობა ჩაებარებინათ მეორადი ნარჩენები და მათაც საკუთარი წვლილი შეეტანათ გარემოზე ზრუნვის საქმეში. იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტი სტიმული მიგვეცა მოქალაქეებისთვის თეგეტა მოტორსისა და თეგეტა გრინ პლანეტის ჩაბარების პუნქტში, მათ არაერთი სიმბოლური საჩუქარი და ასევე თეგეტა მოტორსის შეთავაზება დავახვედრეთ. გვჯერა, რომ ერთობლივი ნაბიჯებით და აქტივობებით ჩვენ შევძლებთ, რომ მნიშვნელოვანი წვლილი შევიტანოთ გარემოზე ზრუნვის საკითხში. ნარჩენების მართვა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი გარემოს დაცვითი მიმართულებით და მეორეული საბურავების, აკუმულატორების და ზეთების ტექნიკური რეგლამენტის შესაბამისად მართვა არის ამისთვის აპრიორი და მთავარი, რათა მოხდეს გარემოზე ზემოქმედების შემცირება. დღეს მწვანე დღეების ფარგლებში მომხმარებლებს საშუალება აქვთ ჩაგვაბარონ ზემოთ აღნიშნული ნარჩენები და იმედი მაქვს თეგეტა მოტორსთან ერთად საშუალება მოგვეცემა სამომავლოდ უკვე რეგიონებშიც გავავრცელოთ მსგავსი ტიპის აქტივობები.